Gamar život, ide odhol, tko je trenut otvijek ne bi. Tres minda, mogu je gled, zaugadat, raz galkuli informacije mogu je zaugadat, bakterije bze, viruse bze, da, mikrobe bze. No, tres sam cuhar, sakmo di dija život, a žijerim, tel deda micaze, da kao šire bulit, am virustan, Сакмо од сериозу лицуди вируси, раз сме вхедав чем пациенте бзе, да раз сме вхедав рогор ним динарно смагати такват кувна лоба да рогор симптоме псице в сам вируси. Сакмо од сериозу ли вируси, маграм е сарнишна симасро, магастан брзо лаше и лева. Ну, ад среби раз се хлаше мови да да кет теба, ме магисти нам де гиаревар, брод ме в пикропро, ადამიანს რომელსაც არ უნდა აცვიზე აკეთება, არ უნდა დააძალოთ. მაგას თავისი აზრები აქვს, თავისი შეხედულობა აქვს, ზოგადად შეიძლება რელიგიოზური მომენტის გამო, შეიძლება რაღაცა სხვა მიზეზის გამო არ გაიკეთოს, მაგრამ ზოგადად ალბათაც რა მაინც გადასაშენია, უნდა გადაარჩინოს ადამიანობა. სხვა საკითხია რაც რა იქნება, როგორი რაც რა იქნება. Იცით, მე გამოვუშვი წიგნი 1-2 წლის უკან და მე შემიძლია ვისაც დაინტერესოს ეს წიგნი მე განახოთ და მაშინ თქვი რომ ახლა მომავალში აუცილებლად იქნება რაღაც გარკვეული ახალი თაობის დაავადება, ну დავარქვათ მაგას გრიპი. Და აუცილებლად ის გრიპი რაღაც გარკვეულ ეტაპზე აუცილებლად განიცდის მუტაციებს და ბევრად კიდე გართულდება. Ну, раз мы вткрим, синамделеши эсэ гамодга, да им боло пурцел за интегнис, мы давцаре ам гриппис за цинамдегот гомеопатиури цамлеби, романц шейлеба ам дрос адамианман гамо икэнос да сакмаот кай шедегев сизрэво. Мэм хаус пациентеби, романц самат лопушит сан, дресяц хаус пациенте, романц гад мой икванас ткват хварли дан дрес ратиянтан. Маграм параллелурац чен წამალსაც სვავს და მე დარწმუნებული ვარ რომ ქიმიური წამალი რომელსაც გამოიყენებენ სამათყოფოში და ჩვენი წამალი ერთად თუ მისცეს უფლება იმედი მას რომ მისცემენ ბევრად უფრო სწრაფად გამოიყენონ სამ პაციენტს ამ მდგომარეობიდან და ჯანმრთელობა დაუბრუნდება. მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ მიკრობებს. Იცით სამწუხაროდ ადამიანმა ცოტა ნაკლებად იცის რა არის მიკრობი. Ну, мина давицко имит, ро ჩვენ ორგანიში მე თქვენ სუყოლას გააჩნია წონას, გააჩნია წლოვანებას, ну, მე პირადად და ჩემი წონის ადამიანს ალბათ ერთი 2 კილომდე სხვადასხვა მიკრობი მყავს ორგანიში. Там ეს მიკრობები, ეს ვირუსები, ეს თქვათ რაღაცა გარკვეული ბაქტერიები, აი მაგენი თავის მისიას ასრულებენ. Თავისი მისია და ეს საინტერესო თემაა, ისეთ თურმე თუ ჩვენ რაღაც გარკვეული მიკროვი ან თქვა რაღაც გარკვეული ბაქტერია ორგანიზმს აკლია, ის შეიძლება გამოიწვიოს უამრავი დაავადება. უამრავი დაავადება ისეთი რთული, როგორც თქვა არის, ну, იგივე თქვა გაფანტული სკლეროზი. კი, არავინ არის ის, რატომ იწყება ეს დაავადება, საიდან მოდის, რა იწვევს ამას, მაგრამ ფაქტია, მიკროვის რაოდენობა ორგანიზმში თუ თქვა დააკლდა, ან ზედმეტი მიკრობია რომელიმე, ის შეიძლება გამოიწვიოს კრონის დაავადება. წყლული, კუჭის წყლული, ესეც პირდაპირ კავშირშია მაგასთან, იგივე თქვა არტრიტი, ეს პირდაპირ კავშირშია ისეთ ამ მიკრობებთან. ეხლა მე არ დაგიწყებთ რეცეპტების წერა, როგორ უნდა უკურნალო თქვა კრონს ან თქვა არტრიტს ამ მიკრობის საშუალებით, მაგრამ ეს მეთოდიკა საკმაოდ პოპულარულია. Да, тут на интернете гадахედავთ, მონახავთ ინფორმაციას ისეთ ქვეყნებში, როგორც თქვა გერმანია, ინგლისი. დღეს ძალიან აქტიურად უკეხმარობენ ამ მიკრობებს სხვადასხვა დაავადების საწინააღმდეგოდ. იღებენ რაღაც გარკვეულ თქვა ადამიანს, მაგისგან იღებენ რაღაც გარკვეულ საშუალებით ეს მიკრობები. მერე ისინი ირეცხება, ისე თქვა, იწმინდება, მერე უყურებენ ამ მიკრობებს რამე პრობლემა ხوار აქვს გენეტიკურ ფონზე. მაგის საშუალებაც დღეს არსებობს და მე შეყავთ სხვა ორგანიზმში და სხვა ორგანიზმში ის აწესრიგებს მიკრობების რაოდენობას და გადის რაღაც გარკვეული დაავადება.
Nu, ეს უფრო ალბათ უხდება იმ შედავადებს, რომელიც ქრონიკული დაავადებებია, წავიდაობების დროს აქ შედეგი ნაკლებად იქნება, იმიტომ რომ ამას ზღოპერს დრო ჭირდება. Მაგრამ ფაქტია, რომ მიკრობი აუცილებელია. Რაღაცა გარკვეული რაოდენობით. Მე ზოგიერთხელ ესეთ რო უყურებ, ну, დღესაც რო უყურებ რაღაცა გარკვეულ სიტუაციებს და ადამიანი დღედაღამე რო ირეცხავს თქვათან რაღაცით იწმინდავს ხელებს, რომ ეს მიკრობები მოკლას, ეს ბაქტერიები მოკლას. ეს არის უყვალზე არასწორი გზა, იცით. ბავში რო თამაშობს იატაკზე, ან დღეზოში, ის უნდა არ უნდა, მითუმეტეს თქვათ 1-2 წლის ბავში, ის ვარდება ხელებს დებს თქვათ ნიადაგზე ან მიწაზე, მერე ამ ხელებს დებს პირში და ღებულობს ამ თქვათ მიკრობებს და ორგანიზმი ხედავს, რომ შემოვიდა მტერი და გამოიმუშავებს ანტისხეულს. ეს ჩვენ ამით ორგანიზმს ვაძებთ ინფორმაციას, რომ მტერი არსებობს და ეს ორგანიზმი უნდა გამოიმუშავოს ისევ ამ ბაქტერიების საშუალებით, იმ ბაქტერიებს, ან თქვათ ვირუსების საშუალებით, რაღაც გარკვეული ბაქტერიები. ისეთ ბავშვმა მე ისეთ ინფორმაციას გაძლევთ, რომ სინამდვილეა. ითამაშა ეზოში, მერე ჩაიდო ხელი პირში და რაღაც გარკვეული რაოდენობა თქვათ მიკრობების დარჩა პირში. მერე დედა მისა ზუძუ მოწოს ამ ზუძუ და აი ამ მიკრობები გადადის უკვე დედაში და დედაში რო გადადის დედის ორგანიზმი უკვე იცის რომ ეს არის მტერი და დედის ორგანიზმი გამოიმუშავებს იმ მიკრობებს, იმ ბაქტერიებს, რომელიც აი ამ თქვათ მავნე მიკრობებს მოერევა და მეორე დღეს დედა რო აძლევს ისევ შვილს ზუძუს რძის საშუალებით, ხო, ბავში ღებულობს ინფორმაციას, то есть მაგის სხეული ღებულობს ინფორმაცია იმ რაღაცა გარკვეული ანტისხეულის, რომელიც უნდა აებზოს იმ რაღაცა გარკვეულ ანტიგენს, რომელიც შემოვიდა გარიდან და შეიძლება რაღაცა პრობლემა გამოიწვიოს. ამის თმა, ამით რამე დავგეთ, მე წინამდები არ ვარ ბავში თქვათ ხელები იმანოს არა, მაგრამ ზედმეტად ეს არ უნდა მოვაშოროთ, ისეთ აი ეს ბავში რომელსაც ზრდიან რაღაცა გარკვეულ ვაკუმში, ხო, რომელსაც არ აქვს საშუალება რომ შეეხოს ამ მიკრობებს, ამ ბაქტერიებს, ის ორგანიზმი ამით სუსტდება და მერე ჩვენ ვაბობთ რომ ამ ბავშვს ამ თქვათ უკვე რომ გაიზრდება არის ანუ 20 წლის 30 წლის რო გახდება და დაეწყება რაღაც გარკვეული სერიოზული პრობლემები. ეხლა ექიმთან რომ მივა ეს პაციენტი, იმ ექიმმა გამოუწეს რაღაც გარკვეულ წამლებს იმისთვის რომ მოერევს ამ დაავადებას, მაგრამ იმ ექიმ არ ეტყვის მაგას, რომ იცი ეს შენი ბრალია, აი ახალგაზრდობაში შენ მიკრობები, ბაქტერიები, რომელიც ჩვენ გარშემო არის, არ შემოგივიდა ორგანიზმში და შენ ორგანიზმს არ აქვს უნარი ბრძოლა ამ მიკრობებთან და ამ ბაქტერიებთან და ამ ვირუსებთან. ეს უყოფელი განზომიერე ესეთ ადამიანობა ისტორიულად, ხო, სანამ წარმოიქმნებოდა რაღაცა, ხო წარმოიქმნა დედამიწაზე და პირველი ვინც მოვიდა დედამიწაზე იყო ბაქტერიები, იყო ვირუსები. იცით 10 წლის უკან რუსეთში ჩატარდა ესეთ საინტერესო ცდა. ხომალ დავიდა კოსმოსში და კოსმონავტებმა აიღეს და ეს ვირუსი, ბაქტერიები გაუშვეს, ну, гарет, если так вот, космоში. Да, ისინი რაღაც გარკვეული პერიოდი იყვნენ ამ космоში. მე ისევ შემოიტანეს ამ, так вот, თავის აპარაში, ვისაც წავიდნენ, ჩამოიტანეს მიწაზე და სპეციალისტებმა მეცნიერებმა ნახეს, რომ ეს ვირუსები ცოცხალი იყვნენ. ეს ბუნებრივია, ესეთ ძალიან ბევრი დაავადება ზოგადად. როგორც ზოგიერთი მეცნიერი ამბობს, შემოვიდა космоსიდან. და ეს ძალიან ეს ფაქტია. ისეთ რაღაცა გარკვეული, ну, დავარქვათ, ქვა космоში მოფრინავს რაღაც გარკვეული მილიარდი წელიწადი იმ სიცივეში, ან იმ სიცხეში. მერე შემოდის ატმოსფეროში, ამ სიჩქარის გამო იწევს მაგის ამ ქვის წვა 2000 გრადუსამდე ადის იქ ტემპერატურა, ვარდება ეს ქვა, ну, გზაში დაიკარგა რაღაცა გარკვეული რაოდენობა, დაიწვა. დავარდა მიწაზე, გახსნეს ეს ქვა, გატეხეს სპეციალისტმა და შეგვიძლია ნახეს ცოცხალი ბაქტერიები, ან და რაღაცა გარკვეული ვირუსები. ეს იმას ნიშნავს, რომ ვირუსი საკმაოდ ძლიერია, იცით, თვითონ თავისი, ну, ფილოსოფიური მომენტით. იმას სურვილი აქვს, რომ სულ იყოს ცოცხალი. მაგრამ ამავე დროს ეს ვირუსი, ეს ბაქტერია და თქვა რაღაც გარკვეული
ну, микробები ისენი დიდ ფუნქციას ასრულებენ ჩვენ სხეულში. აი უცნაურ მაგალითს გეტყვით, იცით, ეს ახლა მისმეს სოლი პირველ რიგში ალბათ იმ კაცის რომელიც შევა ქმარი ყავს, რომელიც სვავზღვინავს და დილით იგვიძებს, მაგას აქვს ესე ვთქვათ ფახმელია და აუცილებლად უნდა დალიოს ერთი ორი ჭიქა ღვინო, რომ კაი ხასიათზე მოდის, ან და ვთქვათ ის რაღაც გარკვეული დისკომფორტი რასაც გრძნობს, რომ გაუვარეს. იცით ეს რის ბრალია? ეს არის ისევ ბაქტერიების ბრალი, რომელიც ჩვენ ორგანიზმში არიან. ის ბაქტერიებს, რომელიც სვავდით ჩვენ ღვინოს, ანუ მივიყვანეთ ამ დონემდე, ვანახეთ ეს ღვინის გარკვეული ზემოქმედება ბაქტერიებზე და ის მიეჩვია ამ ვთქვათ ღვინოს ან იმ არავს და მერე ადამიანი თქვათ მეორე დღეს გაიგუჭა და არ სვავს და ის ბაქტერია გრძნობს, რომ რაღაცა აკლია და გამომუშვებს ისეთ რაღაცა გარკვეულ შხამს, ტოქსინებს, რომელიც იწვევენ ორგანიზმში რაღაცა გარკვეულ სერიოზულ პრობლემებს და ის კაცი თქვათ, ნუ ან ქალი იშვიათია, დალია თქვათ ისე თქვათ 100 გრამი არაყი ან ღვინო და გახდა კარგად. ესეც ბაქტერიულია, იცით, ესეც ვირუსულია და ჩვენ ცოტა ღრმად უნდა გადავხედოთ ამ პროცესებს. არ ვიცი, საქართველოში არსებობს ესეთი თემატიკა, ვინმე ამ თემაზე ლექციებს კითხულობს თუ არა საერთოდ, მაგრამ ჩემი აზრით ეს ალბათ რაღაც გარკვეულ დონემდე, რაღაც გარკვეულ მეცნიერულ დონემდე უნდა მივიტანოთ ჩვენ თქვათ იგივე ექიმებთან, რომ ისინი მეახლოვებით იცოდნენ რაღაც გარკვეულ დაავადების დროს რა შეიძლება ყოფილიყო მიზეზი აი ამ დაავადების დროს. იცით, იგივე თქვათ კიბოს უჯრედი, ხო? ისიც ჩვენ ორგანიზმში სულ ყავს კიბოს უჯრედები გვაქვს რაღაც გარკვეული დაშვებული რაოდენობით. Ну, ითვლება, რომ ეს არის თქვათ 0.5% რაღაც გარკვეულ თქვათ რაოდენობის სისხლში, ან თქვათ რაღაცა ლიმფაში. მაგრამ ის არის აი ამ პროცენტით, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული მაგის მტერი ყავს ორგანიზმში და არეგულირებს აი ამ პროცენტს. თუ ეს დავარქვათ კიბოსურჯეჯის მტერი, ну, ეს თქვათ იქნება შეიძლება ნაღველა, ეს ნაღვლის წვენი, ხო? ან თქვათ ხოლესტერინი. ჩვენ მე ბევრი პაციენტი მყავს, რომელიც გარბის სამატყოფოში ისინჯავს ის და მოდის ჩემთან და მეუბნება, რომ ხოლესტერინი აწეული მაქვს. ხოლესტერინი აწეული აქვს ალბათ იმიტომ, რომ რაღაცას არასოდეს ჭამს, ზედმეტად რაღაცას ღებულობს, ნაკლებად მოძრაობს და ეს ხოლესტერინი გაიზარდა. სინამდვილეში თურმე ეს ხოლესტერინი, ხო, მაგის უჯრედი, ერთ-ერთი მტერია კიბოს უჯრედის, რომელიც არეგულირებს მაგას. და აი ცუდი ამაში, რომ ესეც ხოლესტერინი მომატებული მარტო კი არ არის და შეიძლება დაილექოს სიზარგვებში და გამოიწვიოს რაღაც გარკვეული სიზარგოვანი პრობლემა, თქვათ ან იშემიური გულის, ან თქვათ იშემიური თქვათ ტვინის, და რაც შეიძლება მოიტანო, მოიყვანოს ადამიანი ინსულტთან, ან თქვათ ინფარქტთან. მაგრამ ეს იმიტომ, რომ ილექება სიზარგვებში და სიზარგვი კარგავს თავის ელასტიურობას, მაგრამ სინამდვილეში ისევ ბაქტერიები, რომელიც ჩვენ ორგანიზმში ყავს მეტესად მუცელში, ის ბაქტერიები არეგულირებს ამ სულ ყველაფერს და აი გააჩნია ჩვენ რას ვჭამთ, როგორ ცხოვრობთ და ვამრავლებთ ამ ბაქტერიებს თუ არა. ისეთ დღეს მეცნიერება უკვე შეისწავლა ის მომენტები, რომ ბაქტერიების რაოდენობა მოქმედებს ჩვენ ფსიქიკაში, ფსიქიკაზე და ძალიან ბევრი პრობლემა ფსიქოლოგიური ადამიანს აქვს, იმიტომ რომ თქვა ბაქტერიების რაოდენობა მოიმატა, ბაქტერიები ცოცხალი არსებობა და იკვებიან და მე ამ შლაკებს ისევ ორგანიზმში ტოვებენ და ეს შლაკების რაოდენობა გაიზარდება და ეს იწვევს ესე თქვა ინტოქსიკაციას ორგანიზმის და ადამიანი იღვიძებს თქვა ცუდ ხასიათზე, ან და თქვა რაღაცა თქვა სტივა, იგივე თქვა ფეხი, ან თქვა ხელი, ან კონთის სტივა, ესეც მოდის ამ ინტოქსიკაციის ფონზე. მაგრამ მე ახლა მაგის თქმაზე ან ერთული მე ლაპარაკობ, მაგრამ რომელი ბაქტერია რომელს ჯობია, მაგრამ არსებობს უცნაური რა, ჩვენ ზოგადად გაიარეთ რაღაც გარკვეული ადამიანობა ევოლუციური გზა და სანამ ადამიანობა თქვათ დაიწყო ნადირობა, მანამდე ჭამდა თქვათ რაღაც გარკვეულ ბალახებს, ან თქვათ რაღაცა გარკვეულ მცენარეებს და ორგანიზმი მიეჩვია ისტორიულად, გენეტიკურად მიეჩვია ამ თქვათ რაღაც გარკვეულ და იქ ბაქტერიები მოყვებოდა და ეს ბაქტერიები მოხვდნენ ჩვენ ორგანიზმში, დარჩნენ, ნუ ამ ადამიანების ევოლუციის დროს
Да, исставлес раз гаркули миссис чатарева. Да, чен арунда вебзо там бактериевс и гиветкант антибиотикебит. Исит антибиотикебит чен бактериевс клавт. Да, этим хрен, ну, шеля антибиотики ауцелебели их ос раз гаркули дава дебиздрос, но рама ведрос ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ ან ზედმეტი ანტიბიოტიკი, ან თქვა ხანგრძლივად თუ გაუგეს ანტიბიოტიკი, ის ბაქტერიებს მოსპობს და კი შეიძლება ის გამოიწვიოს კუჭნაწლავის რაღაც გარკვეული დისკომფორტი, ეს ბაქტერიების ნაკლებობა, მაგრამ სინამდვილეში აქ ლაპარაკია არა მარტო იმით, რომ კუჭნაწლავის პრობლემა დაიწყება. დაიწყება სერიოზული პრობლემა, იმინა დამცავი მექანიზმი დაეკარგება ორგანიზმს. Ну, если бевре химицис, да, амас имитом, так уничтожен антибиотик, рагаз гарку раоденобит, да шебу раоденобит, то аргаму и цес, рагаз гарку проблемас. Маграм, сын адвилеши, антибиотик из гамока неба, майнц, чем язит. Ту сачировари унда гамока, индес маграм. Марто им всем сказать, ту сва гза арари. Тварсебов, сашвалевару, ран, сад гарку и давадема, у антибиотикот, им курнау садамяне, и гвет кват нравится, ну, нравится, сва цамлевит, ром из бактериев, ар, клавен, ром, джобия. Ицит, зален са интересу, рагасари, диабетиц, артритиц, ари бактериебис, раоденобис, укварисобис гамо. Рецес бактерия гаркуули ктеба, да магис магиврат, меоре бактерия ткват гамралда. Ис гамо ицес уамрал раса гарку проблемас. Ицит, ай, дрес мода шиари ткват, гиве ткват пиццеби да раса гаркуули сачмене вхо Макдональдебис да раса. Ромис практикуват, аш шеит савен арсерт бактериас, ну, шеит сан раса роден, смарам, зален наклебат. Да, ну, дрес ахалгаздуба, чамс ам ткват пиццепс, ам ткват Макдональдебс, да, арицендро, эс арасторе, если ткват квеба, гамуицес уламрал проблемас. Эк шелева ар мохтес хвал да зек, шелева мохтес რამდენიმე წლის მერე, მაგრამ ფაქტია, ადამიანი უნდა დაუბრუნდეს ისეთ ნორმალურ კვებას. ეხლა სამწუხაროდ დღეს კიდე ჩვენ არა მარტო ექიმებს გამღებულობთ ამ თქვა ანტიბიოტიკებს. დღეს ხორცი, რომელსაც თქვა ჩვენ გვყიდოთ ქათამი, იქნება თქვა კიდე სხვა რაღაცა თქვა ხორცეული. უმეტეს შემთხვევაში, ნუ გააჩნია ქვეყანას. საქართველოში ჯერ შეიძლება კიდე იმენად არ არის ეს პრობლემა ისეთი მწვავე, მაგრამ ევროპაში ამ თქვა ქათმებს, ამ თქვა ღძროხებს სულ ყველას ზრდიან ანტიბიოტიკების საშუალებით, იმისთვის რომ წონა მოიგონ და წონაში რომ გამრავლდნენ. Акат сицит диди проблема ес антибиотики титон ам бактериевс асаулис раз гаркул гзас то есть арсебос бактериевс самосас арешинят антибиотикевис ай игиве ткват больничная хвай саматопос бактериев ицис кимева бевре да винс ганиса да эсес эс убедури давадеба русац самотропоши камрал да рагаса бактерия, ромис ичном сугола антибиотикс да антибиотики магис мтери агар ари. Да имитомас магасам брзола ძალიან ртуле. Да, просто чвен ткват игиве цховелс, ромис аздит рагас гаркул пиреугебши да вачмен там ткват антибиотикс из бактерия амит злиердеба да мере ро гадаедеба рагас гаркул ткват проблема адамяс из бактерия ромис шемова ткват им ხორცთან ერთად ორგანიზმში ის ინფორმაცია საძებ იმ ბაქტერიებს რომელიც დახტება შიგნით და ასწავლის რომ აი ამის მოგეშინიათ ამას მოერევით და ეს გადადის გენეტიკურ ფონზე. იცით მე არ ვიცი გენეტიკოსი მე არ ვარ, მაგრამ ნამდვილად ვიცი რომ გენი რო აიღოთ ნებისმიერი გენი თქვა ადამიანის დნკ რნკ რო აიღოთ და რომ ნახოთ შიგნით იქ არსებობს თქვა ვირუსი ან ბაქტერია თურმე არსებობენ და არა მარტო არსებობენ ისინი გენეტიურად ზიან იქ და მაგენი გაზდიან რაღაც გარკულ თავის გზას თურმე არსებობს ერთ-ერთი ბაქტერია რომელიც ზის თქვა დნკ-ში და
Kide kairo ais bakteria shigni zis, imitoro is chven adamians gvazes ragas garkvul informatsias imistvis ro ragas garkvuli protsesebi igive tvkat bakterialuri igos ragas garkvul tvkat doneze ano ro erti bakteria tvkat ar gamandes an tvkat meori ar daakles mara fakte ro es chvenshi zis da modit chota цмарат ухурат древандел дрес ицит ну магис малбат зале ртуля да маграм ну хшират эсе ноибант хелепс рагаза гаркуули сашволевебит ицит убрало ткват хелизабан рабочем магас тели цхорева виванди ткват им рагаза гаркуули сашволевебит ткват имит да вибана да ай спиртиани да рагаса гаркуули проблемеби რომელსაც ბაქტერიებს კლავენ ზედმეტად უაზროდ ეს არ მიიღვანს ადამიანს რაღაც გარკულ კაიდონამდე ეს უფრო მეტად გამოიწევს იმუნიტეტის დაქვეითება და ანუ ჩვენ დღეს ვინც თქვა დაიბადა უკვე თქვა ჯერ კიდე 20 50 წლის უკან 60 წლის უკან იმათ ალბათ ნაკლებად ეხებათ ეს მაგრამ აი ახალგაზრდას აი ამ ჩემ ბავშვებს სტერილურად არ უნდა გავზერდოთ. ბაქტერია აუცილებელია და ნუ გეშინიათ ბაქტერიების. ზედმეტი, конечно, სულაფერი ცუდია და ზედმეტად ახლა მე არ ვამბობ, რომ აუცილებლად უნდა თქვა ბავშვ ვაჭამოთ რაღაცა გარკვეული თქვა ნეადაგის ან რაღაცა თქვა ხილი, რომელიც თქვა გარეცხილი არ არის. კიდაც რო ირესხება იგივე ხილი, რაღაცა გარკვეული ბაქტერია, ვირუსი იქრჩება. მაგრამ აი თუ იმას სტერილურად გავასუფთავებთ და საჭმელს ვოტე სტერილურად გავასუფთავებთ და არც ერთი ბაქტერია ორგანიზში არ მოხვდება, ამით ჩვენ იმუნიტეტს ვფობთ. ხოლო მოდით მე შემდეგ ჩემ გამოსვლაში მოგიყვებით კიდე რაღაც საინტერესო ამ ბაქტერიებზე უფრო მეტი ინფორმაცია. ეს იყო როგორც შესავალი იმისთვის, რომ თქვენ ну დაფიქრდეთ ზოგადად რა არის ბაქტერია და დღეს არავის არ აქვს პრობლემა სხვა სახში. არსებობს ინტერნეტი, არსებობს კომპიუტერი. ჩაჯექით, ცოტა წაიკითხეთ, ნახეთ რა საუბრობენ მეცნიერები, ცნობილი მეცნიერები და ალბათ შემდეგში უფრო მეტად, უფრო იოლად ჩვენ ერთმანეთს გავიგეთ. დიდი მადლობა.